ახალი მემარჯვენეები მცირე ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით კიდევ ერთი ინიციატივით გამოდიან. პარტიის ქუთაისის ორგანიზაცია ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს ავტოქარხნის დასახლებაში ყოფილი სატელეფონო სადგურის შენობა მსურველს სიმბოლურ ფასად. კვადრატული მეტრი ერთი ლარად გადასცეს. მემარჯვენეების განცხადებით ეს მცირე ბიზნეს განვითარების საშუალებას მისცემს, მცირე და დასაქმებას შეუწყობს ხელს. აღნიშნული შენობა საბჭოთა პერიოდში აშენდა და მას შემდეგ აუთვისებელია. ბიზნეს ხელისუფლებამ და უფრო მეტად ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ შეძლო ის, რომ აი ეს პარტი ბოლო 8 წლის განმავლობაში, როცა ისინი ბიზნესის განვითარებით იწონებენ თავს, ეს პარტი ყოფილიყო ათვისებული. ეს არის 5000 კვადრატულ მეტრიანი პარტი, სადაც შეიძლება ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა განხორციელდეს.